საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ავე მარია ხობის კულტურის სახლში აჟღერდა. ნაწარმოები თბილისის სიმფონიურმა ორკესტრმა და ქუთაისის კაპელამ შეასრულა. მუსიკოსებმა სხვადასხვა ნაწარმოებებიც შეასრულეს, თუმცა დარბაზის თხოვნით უწმინდესის მიერ დაწერილი ავე მარია ორჯერ აჟღერდა. კონცერტს სპეციალურად ამ დღისთვის ილორიდან, სოხუმიდან და გალიდან გადმოსული მოსახლეობაც დაესწრო. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ძალიან თბილი მაყურებელია. ძალიან კარგად უსმენდნენ, უსმენენ, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ჩვენთან ერთად მონაწილეობენ იმ პროცესში, რასაც კონცერტი ქვია. ნუ ორი აზრი არ არსებობს, რომ სადაც კი ჩავედით, უდიდესი წარმატება აქვს მისი უწმინდესობის მიერ შექმნილ ავე მარიას. ძალიან კმაყოფილი ვარ ამითი. ჩემთვის დიდი პატივია, ვიმღერო პატრიარქის ჩემი უსაყვარლესი პატრიარქის ულამაზესი და უმშვენიერესი ავე მარია. საგალობელი ავე მარია, უდიდესი მადლობელი ვარ ამისთვის.